ნუ ვიმყოფებით სტაროსაცკის ქუჩაზე, 15 ა ნომერი, ეს არის კაბელების ქარხნის მიმდებარე ტერიტორიაზე. აქ გვაქვს საწყობი და მაღაზიაც, სადაც შემოვიტანეთ ინოვაციური წესით ბიოლოგიური მეთოდებით დამზადებული საკვები დანამატი მსხვილფარღა ორქოსანი პირუტყვისთვის და ღორისთვის. ეს მოიცავს როგორც მეწველი საქონლის საკვებ დანამატს, ისე არის სასუფის საქონლისთვის. სიახლე და ინოვაციურობა იმაში მდგომარეობს, რომ აბსოლუტურად გამორიცხულია ქიმიური კომპონენტები რა. ხელოვნური ქიმიური კომპონენტები, ესე ვიტყოდით, ბუნებრივად არის მიღებული მაღალი შემცველობის ცილა, მაღალი შემცველობის პროტეინი, რაც საქონელს ყვებავს რეალურად, რასაც გამოიმუშავებს ხორცის მასა, ყველაფერი დამოკიდებულია ცილაზე და პროტეინზე, მოგეხსენებათ და აწვდის ზუსტად იმ კომპონენტებს, რაც ამისთვის სჭირდება ჩვენს პირუტყვს. შედეგები უკვე აი გვაქვს კახეთში, გვაქვს ქართლში გატანილი ფერმერებთან, რომლებიც ახდომებული არიან ამ პროდუქტით. ვღებულობთ ისეთ შედეგს ამ საკვებიდან, რომ მე ნამდვილად ვურჩევ დამწყებ ფერმერსაც, დიდი რამოდენობის ფერმერსაც, რომ ამ საკვების ამოცდა ღირს, აი იმისად, რომ შედეგი აქვს. მე ნამდვილად შედეგი მივიღე და წარმატებებს ვუსურვებ სულ ყველას. არის ძალიან კარგი შემადგენლობა. მოხმარების შემთხვევაში რომ შევადარე სხვა პროდუქტას, უფრო მეტი წარმატება ვნახე. ძალიან კმაყოფილი ვარ და ყველას ვთხოვ ფერმერს, რომ მოვიდნენ, მოსინჯონ, ნახონ და ყველანი ჩემსავით იქნებიან წარმატებული და გახარებული. რეკომენდაციას ვუწევთ ფერმერებს, ვინც დაკავებული არის საქონლის გასუქებით იქნება თუ რძის პროდუქტების შექმნით, გამოიყენონ ეს პროდუქტი, ნახონ. დასავლეთ საქართველოს რეგიონი მთლიანად შეგვიძლია უკვე დავფაროთ, არის შესაბამისი საწარმოო საშუალებები, საწარმოო სიმძლავრეები, ასე რომ თამამად შეგვიძლია ნებისმიერს მივაწოდოთ პროდუქცია, შეგვიძლია მოკლევადიანი ხელშეკრულებებით, გრძელვადიანი ხელშეკრულებებით უკვე მუშაობის ამ სტილს გვიჩვენებს მოთხოვნა შემდგომი როგორ იქნება.